ნახოთ, იკლო თუ არა რუსეთიდან საქართველოში შემოსვლელთა ნაკადმა. Რა ვითარება ლარსის გამშვე პუნქტზე მთელი დღის განმავლობაში ადგილზე მაკაბულაძე მუშაობს. სწორედ ის გვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში, მაგაგისმენთ. ლევან, ვითარება ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე ახლა ასეთია, თუ დილი საათებში ხალხის ნაკადი ნამდვილად დიდი იყო, ბოლო ორ საათში ეს ნაკადი შემცირდა და ახლა ამას მაყურებელი კადრში ცხედავს, რაც შეეხება მეორე მხარეს, ანუ ადამიანები, რომლებიც ტოვებენ საქართველოს, ამ მხარეს ახლა არის ხალხმრავლობა ადამიანების, ასევე ავტომობილების, რომლებიც ტოვებენ უკვე საქართველოს, ჩვენს ქვეყანაში კი ისინი სხვადასხვა მიზნით იმყოფებოდნენ. რაც შეეხება მთელი დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს, მაყურებელი სიუჟეტშიც მოისმენს, თუ აქამდე რუსეთის მოქალაქეები ერიდებოდნენ პოლიტიკაზე, ვლადიმერ პუტინზე საუბარს, დღეს ისინი ღიად გვიყვებოდნენ, რომ მთავარი მიზეზი, რის გამოც ტოვებენ საკუთარ სამშობლოს, ეს არის პუტინის რეჟიმი. რეჟიმის გამოქცეულები კი საქართველოში ნაწილი დროებით დარჩენას აპირებს, ნაწილი კი ტრანზიტული დანიშნულებით აპირებს გამოიყენოს საქართველო და საქართველოდან სხვა ქვეყნებში გადავიდეს. სამართალდამცველები მთელი დღის განმავლობაში აქ იმყოფებიან, ისინი აკონტროლებენ აქ ვითარებას, მათ შორის აწესრიგებენ რიგებს, რომელიც შექმნილი იყო, აქ არიან შეკრებილი ადამიანებიც, რომლებიც ელოდებიან საკუთარ ნათესავებს, ოჯახის წევრებს, საქართველოს მოქალაქეებიც ტოვებენ რუსეთს. ოფიციალური უწყება ამბობს, რომ განგაში საფუძველი არ არსებობს. სტატისტიკის მიხედვით ბოლო 10 დღის განმავლობაში 79000-მდე რუსეთის მოქალაქემ დატოვა რუსეთი, 62000-მა კი ჩვენი ქვეყანა უკვე დატოვა. მთელი დღის განმავლობაში როგორი იყო ვითარება ლარსზე, ამას უკვე ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟში ნახავთ.